ქალბატონო მანანა, მოგესალმებით. გამარჯობათ. ქალბატონო მანანა, ზოგადი შეფასებით დავიწყოთ. პირადად თქვენ როგორ აფასებთ ამ ცვლილებებს, რომლებიც ოპტიმიზაციის სახელით დაიწყო? საკმაოდ უარყოფითად ვაფასებ, არა იმიტომ, რომ გარემოს დაცვის სექტორს არ სჭირდებოდა და პირველ რიგში სამინისტროს არ სჭირდებოდა რეფორმა, არამედ იმიტომ, რომ მე ღრმად მწამს, რომ ორ დღეში მომზადებული რეფორმა წარმოუდგენელია, რომ იყოს წარმატებული, როდესაც საქმე ეხება ისეთი რთული სექტორის მართვას, როგორიც არის გარემოს დაცვა. მართალია, პრემიერ-მინისტრმა თავის განცხადებაში გვითხრა, რომ ძალიან დიდი ხანი მიმდინარეობდა სადღაც ამაზე მუშაობა, თუმცა თუ ჩვენ ნახავთ იგივე მთავრობის 2016 წლის 20 წლების სამოქმედო გეგმას, ან თუნდაც სულ რამდენიმე კვირის წინ პარლამენტში შეტანილ ბიუჯეტს, ჩვენ ნახავთ, რომ მსგავსი ცვლილებები იქ არ არის. შესაბამისად, ეს ყველაფერი მოხდა ძალიან სწრაფად, მოხდა პრაქტიკულად ერთპიროვნული გადაწყვეტილებით და მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ყოველთვის საბოლოო ჯამში წამგებიანია, როგორც საზოგადოებისთვის, ასევე ეკონომიკისთვის. ქალბატონო მანანა, საინტერესოა კონკრეტულად ამ შემთხვევაზე რო ვისაუბროთ, გარემოს დაცვის სამინისტროს შემთხვევაში, რამდენად ეფექტურია და გონივრულია ეს გადაწყვეტილებები, თქვა, რაც იქნა მიღებული და მსგავსი პროცესების თქვა ერთიანობა? იმის შემდეგ, რაც დაანონსდა, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო გაუქმდებოდა, რამაც გამოიწვია საკმაოდ დიდი პროტესტი მოსახლეობაში, რაც სრულად გასაგებია, ამის შემდეგ გვითხრეს, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო კი არ გაუქმდება, მას შეუერთდება სოფლის მეურნეობის სამინისტრო. მეტი ჩვენ და რაღაცა ნაწილი სამინისტროში გადავა ეკონომიკის სამინისტროში. მეტი სამწუხაროდ ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ანუ რა ფუნქციები გადავა, როგორ გადავა, რანაირად მოხდება სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის ინტერესების ბალანსი, იმიტომ რომ ეს ერთის მხრივ სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებს, მათ შორის სოფლად განვითარების პროექტებსაც, რომელიც გამოდის კონკრეტულად სოფლის მეურნეობის დარგიდან. შესაბამისად, ძალიან რთულია ახლა ლაპარაკი იმაზე, რომ ეს შეიძლება სულ ცოტა მაინც დადებითად აისახოს გარემოს დაცვის სამინისტროს ეფექტურობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამინისტრო იყოს ძალიან ეფექტური და სამწუხაროდ თუ ამ ცვლილების მიზეზი ის იყო, რომ მომხდარიყო ოპტიმიზაცია, ალბათ ჩვენ ამ მიზანს ვერ მიმოახწევთ, იმიტომ რომ ოპტიმიზაციასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ეფექტურობა, ხო? დიახ, ქალბატონო მანანა, წინასწარი პროგნოზების გაკეთება მართალია რთული იქნება, მაგრამ მაინც შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, ყველაზე დიდი საფრთხე რა იქნება ამ გადაწყვეტილების სახსრულების შემთხვევაში, კონკრეტულად გარემოს დაცვასთან მიმართებით? ყველაზე დიდი საფრთხეები რაც შეიძლება იყოს, თუ კონტროლის, ესე იგი ლიცენზიების გაცემისა და ნებართვების სისტემა, რომელიც შესაძლებელია, რომ იყოს ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ, ამ სისტემას თან გადაყობა მისი მაკონტროლებელი ფუნქციები. ანუ ვინც გასცემს ნებართვას, ისვე გააკონტროლებს და გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში ზოგადად ჩვენ პრინციპში დამოკიდებულება ასეთია, რომ ჯერ ეკონომიკა და მერე უკვე გარემოს დაცვა, მე მგონია, რომ საერთოდ აღარ გვექნება ლაპარაკი თუნდაც იმ მინიმალურ გარემოს დაცვით ჩარჩოზე, რომელიც შეიძლება პრაქტიკაში. ქალბატონო მანანა, თქვენ ასევე ახსენეთ ისიც, რომ რამდენად მართებული იქნება თქვა ეკონომიკის და შესაბამისად ამ ყველაფრის ერთმანეთისგან გამიჯვნა, როგორც ვთქვით, რესურსების მართვაც სწორედ მაგ კუთხით ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადადის და კონკრეტულად თქვა ეს ბუნებრივი რესურსების ეს გამოყენების თვალსაზრისით რომ გავნიშნოთ, რამდენად არის იმის რისკი, რომ ჩვენი რესურსების არამართებულად გამოყენება მოხდება და შეიძლება მივიღოთ? ზუსტად მაგაშია საქმე, რა ტიპის რესურსები გადავა ეკონომიკის სამინისტროში. მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ თუ ლაპარაკია იმ მოხმარებაზე, ლიცენზიები შესაძლებელია გაცემული იქნას ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მაგრამ წინასწარი შეფასებები და შემდეგ კონტროლი, ეს აუცილებლად უნდა განხორციელდეს ეკონომიკის სამინისტროსგან გარეთ.
ბუნებრივი რესურსების მართვაში რას მოიაზრებს ჩვენი მთავრობა, ეგ კიდევ ცალკე ესეთი სამკითხაო საგანია, ხვდებით? ამიტომ თუ მთლიანად ბუნებრივი რესურსების მართვა გადავა, ეს არ იქნება სწორი, ვინაიდან ეს მოიცავს ასევე მაგალითად იგივე ყვადაღებული, რა ქვია, შახტების და იგივე მოპოვებითი მრეწველობის კონტროლს შემდგომში. ესე იგი, გაჟღერდა ასეთი მოსაზრება და ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა ასე, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ მთავრობა აცხადებს გარკვევით, რომ 2017 წელს, 2018 წელს უკვე გარემოს დაცვა ქვეყნის პრიორიტეტი აღარ იქნება. და თქვა, ეს გადაწყვეტილება არის ამის მომასწავებელი. თქვენ პირადად რამდენად ეთანხმებით ამ გაჟღერებულ მოსაზრებას? Ну მე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ ხელისუფლების პირობებშიც არასდროს გარემოს დაცვა არ ყოფილა პრიორიტეტი. განცხადებული დეკლარირება ეს ერთია და რა ხდებოდა სინამდვილეში ეს მეორეა. შესაბამისად, მე მგონია, რომ შეიძლება მოსახლეობა უბრალოდ დაინახოს რაღაცა რიტორიკის იქით სინამდვილეში რა ხდება. დიახ, ანუ კიდევ ერთი ფაქტია, კიდევ ცალკე. ეს უბრალოდ დაამტკიცებს იმას, რომ გარემოს დაცვა არ არის პრიორიტეტული. დღესაც ძალიან ბევრ საკითხზე, როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ეს უნდა გამოსწორდეს, პასუხი ძალიან ხშირად ასეთია ხოლმე, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ევროკავშირი გთხოვს, თუმცა ევროკავშირი გთხოვს, რომ ჰაერი გქონდეს სუფთა. ევროკავშირი არ გთხოვს, რომ ჰაერი გქონდეს სუფთა. ევროკავშირი გცდილობს, რომ დაგვეხმაროს, რომ ჩვენ ვიცხოვრობთ ჯანსაღ გარემოში და აი სანამ ასეთი დამოკიდებულებებია, რომ აი გვაწვევიან, იმიტომ რომ ეს ძალიან თავისთავად ძალიან ცუდი მიდგომებია და ამას შეიძლება თუ არასწორად მოხდა ფუნქციების გადანაწილება, ამან კიდევ შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს გარემოს დაცვის ხარისხზე მთლიანობაში. ქალბატონო მანანა, აქამდე თუ არსებობდა მონიტორინგის სისტემა, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან გაფორმებულ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისი ვალდებულებების შესრულების პროცესებს აკვირდებოდა, თქვათ, და შემდეგ უკვე გარკვეულ რეკომენდაციებს გასცემდა თუნდაც. თქვენ გულისხმობთ სახელმწიფო სისტემას? დიახ, სახელმწიფო სისტემას. ყოველწლიურად ხდება ასოცირების სამოქმედო გეგმის შესაბამისად ყოველწლიური გეგმის მომზადება, რომელიც მტკიცდება მთავრობის დადგენილებით და შემდეგ ევროინტეგრაციის სამინისტრო იყო პასუხისმგებელი, რომ მონიტორინგი გაეწია, თუ როგორ ასრულებდა ესა თუ ის მუწყება ამ წლის გეგმას. ახლა ევროინტეგრაციის სამინისტრო საგარეო საქმეთა სამინისტროში გადავიდა, რაც ასევე შეიძლება გარკვეულწილად რაღაცა ტიპის ზემოქმედება ქონდეს თვითონ მონიტორინგის პროცესზე, იმიტომ რომ ესეც სხვა შორის ესეთი ძალიან პოლიტიკური საკითხია, რომელიც თქვა იგივე სამიტის წინ მოგხსენებათ, აღმოსავლეთ ევროპის სამიტი არის რამდენიმე დღეში და ამის წინ ასე გაუქმება და შეერთება საგარეოსთვის ცოტა ცუდი პოლიტიკური მესიჯი არის ევროკავშირისთვის. შესაბამისად, ალბათ გარდა ამისა, მონიტორინგის პროცესი მიმდინარეობს არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. გარემოს დაცვის კუთხით ჩვენ გარკვეული ტიპის უზუსტობები და შეუსრულებლობები დავინახეთ უკვე, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ძირითადი მასა რეფორმების უნდა 2020 წლიდან იყოს შესული ძალაში, ჯერჯერობით ესეთი მკვეთრი ჩამორჩენა არ არის, მაგრამ ქალბატონო, მაგრამ ასევე საინტერესო აი ამ სტრუქტურულ რეფორმას ეგეც საკითხავენ, რომ ჩათვალეთ, რომ დღეიდან იანვრამდე არც ერთ სამინისტროში არავინ არ იმუშავებს. ეს გამოცდილი გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრჯერ მსგავსი სტრუქტურული რეფორმები. დღევანდელი გამოსახედიდან რომ ვიხედოთ, ხელმძღვანელოთ, თქვათ, რამდენად აქვს ჩვენს ქვეყანას ამ პირობებში თუნდაც ისე ვთქვათ, აღარ იერსებს ერთინად გარემოს დაცვის და რესურსების სააგენტო, ამ შემთხვევაში ამდენად ჩვენ შევასრულებთ ევროკავშირის დირექტივებს ამ კონკრეტული მიმართულებით? თქვათ, რაიმე საფრთხე ხო არ შეექმნება ამ დირექტივების შესრულებას? იცით, გადანაწილებაზეა. შეიძლება რამდენჯერმე, როდესაც თქვენ იცით, რომ ეს ჩვენთან სახელმწიფო მოწყობა დაუსრულებლად გრძელდება ბოლო რაღაცამ და მოკიდებლები გავხდით და რაღაცა მომენტებში იყო ხოლმე სიტუაციები, როდესაც გარკვეული საკითხები საერთოდ დაურეგულირებელი რჩებოდა, მას ეგრეთ წოდებული პატრონი სამინისტრო თუ პატრონი დეპარტამენტი არ ყავდა.
ანუ ისევ ეს დეტალი, ეშმაკი დეტალებშია, ხო ხვდებით? შეიძლება რაღაცა საკითხები უბრალოდ არ იყოს, არ აღმოჩნდეს ვიღაცის პატრონობის თუ პასუხისმგებლობის ქვეშ და მაშინ დასაკვირველია შესაძლებელია ჩავა იყოს ჩავარდნა. ქალბატონო მონანა, ასევე საინტერესოა, რა არის მთავარი რეკომენდაციები, რომლის შესრულებაც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს ვალდებულებები შესრულდეს უკვე აი ასეთ ვითარებაში და ასეთ მდგომარეობაში. პირველ რიგში ჩვენ ველოდებით, რომ და იმედი გვაქვს, რომ მომზადდება რაღაცა დოკუმენტი, რომელშიც ერთი მხრივ დასაბუთებული იქნება, რატო ხდება ეს ცვლილებები, ხოლო მეორე მხრივ გაწერილი იქნება სხვადასხვა ფუნქციები, რომელსაც გადადის და საზოგადოებას მიეცემა საშუალება, განსაკუთრებით პროფესიულ საზოგადოებას და საერთაშორისო ექსპერტებს მიეცემათ საშუალება ამ პროცესში ჩართვის, იმისთვის რომ და ეს მოწყობა გახდეს ბევრად უფრო მორგებული იმაზე, რაც უნდა განმახორციელოს. ქალბატონო მანა, თქვენ ამბობთ სამომავლოდ, დიახ, სამომავლოდ ძალიან თავს, მაგრამ საინტერესოა ისიც, თქვათ, აქამდე არსებული სამინისტრო რამდენად ქმედითი იყო, თქვათ, მსგავსი მიმართულებით, ჩვენ გვახსოვს თუნდაც ბორჯომის ხანძარი და რიგი გამოწვევები, მაგალითად აი თუნდაც დიანა გავსაყრელების კუთხითაც რო გავიხსენოთ, აი ამ გამოწვევების წინაშე თქვათ, რასაკეთებდა ადრე ეს სამინისტრო და მომავალში თქვათ დაცული ტერიტორიები და ასე შემდეგ. უამრავი პრობლემის ჩამოთვლა შეიძლება და ძალიან ბევრი პრობლემა არის ასაკურველია და მე ალბათ უკანასკნელი ადამიანი ვარ, რომელსაც შეუძლია შეაქოს გარემოს დაცვის სამინისტრო, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველდღიურად პრაქტიკულად მიწევს მათთან ურთიერთობა თუ მათი გაფუჭებული საქმის შედეგების დანახვა. მაგრამ და თავიდანვე ვთქვი, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო და გარემოს დაცვის სექტორი სჭირდება საქართველოში რეფორმა, მაგრამ რეფორმა უნდა იყოს კლევაზე დაფუძნებული, რეფორმა უნდა იყოს მომზადებული და ის უნდა იყოს გათვლილი. ჩვენ და ვიცოდეთ, რას ვაკეთებთ. სამწუხაროდ დღემდე აი რაღაცა მე მგონი ერთი 10 მინისტრი შეიცვალა და 10ჯერ მოხდა სხვადასხვა ტიპის ცვლილება ამ სექტორში ბოლო 10 წლის მანძილზე არც კი, და მიუხედავად ამისა არც ერთხელ ეს არ ყოფილა დაფუძნებული არც კვლევაზე, არც შესწავლაზე, არც გამოკვლევაზე, რა არის საჭირო იმისთვის, რომ გარემოს დაცვის სისტემა ავაწყოთ და შესაბამისად გვაქვს ის, რაც გვაქვს. არ ცუდად მომზადებული სისტემა, რომელიც ვერ პასუხობს თანამედროვე გამოწვევებს. დიახ, ასე საინტერესოა ისიც, მაგალითად თქვენ ამბობთ გონივრული ვადებით, რომ განსაზღვროთ იმ კუთხით, რომ ანუ ეს პროცესი ხო არ არის თქვენი აზრით დაჩქარებული და თქვათ რა ვადებში უნდა განხორციელებულიყო ეს ცვლილებები, რომლებზეც თქვენ ისაუბრეთ, თქვათ, აი თუნდაც ერთიანი სტრატეგიის შედგენა, გეგმის შედგენა და ასე შემდეგ. იცით რა შეასაქმე, მსგავსი რეფორმის მომზადება სჭირდება დრო. ორ დღეში მიღებული ინსტიტუციური გადაადგილებები არაფერს არ ცვლის. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. შესაბამისად, გონივრული ვადა შეიძლება იყოს რამდენიმე თვე, გააჩნია რამდენი ადამიანი იქნება ჩართული, რა ინტენსივობით იქნება შესაძლებელი, რომ პროცესი წარმართოს მთავრობამ. წესით ეს ყველაფერი უნდა დაწყებულიყო, თუ ეს იყო დაგეგმილი 2018 წლისთვის, 2016 წლის ბოლოს უნდა დაწყებულიყო ეს პროცესი, რომ 2017 წლის ბიუჯეტის საბოლოო პარამეტრების მომზადებისთვის ყოფილიყო ყველაფერი უკვე გაწერილი და 2018 წლის ადამიანებს არ ქონოდა ჩიში, რომ აი ხვალ დავკარგავ სამსახურს და ეხლა უნდა ვეძებო სამსახური, და 2018 წლის 1 იანვრისთვის ყველა ასე თუ ისე დაწყნარებული შეხვდებოდა თავის ერთ რამესაც ვიტყვი, ძალიან ხშირად აი აპელირებენ დღეს განსაკუთრებით, რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი ყავს იმ უწყებებს, რომლებიც უნდა გაუქმდეთ, მათ შორის ძალიან ბევრი თანამშრომელი ყავს გარემოს დაცვის სამინისტროს, მაგრამ ერთი რამე არ უნდა დაგვავიწყდეს. ის შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ შტატების ოპტიმიზაციაზე ცენტრალურ სათავეში, რაც ხდება პოლიტიკის მომზადება, მაგრამ ადგილზე იგივე რეინჯერები გარემოს დაცვის სამინისტროს თანამშრომლები არიან. თუ ჩვენ ახლა იმაზე ვილაპარაკებთ, რომ ისედაც მცირე რიცხვი რეინჯერების უნდა შევამციროთ, ეს ჩათვალეთ, რომ ნუ ამ წმეს საერთოდ არაფერში აღარ დაეწერება და არანაირ გარემოს დაცვასთან კავშირი არ ექნება.
ქალბატონო მანანა, საუბრის ბოლოს ასევე საინტერესოა მოსახლეობის განწყობაზე რამდენად იმოქმედებს ეს ცვლილებები და არასამთავრობო ორგანიზაციების როლი რამდენად გახდება, ვთქვათ, უფრო საჭირო და უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ, გარემოს დაცვის სამინისტროს ფუნქციები ერთგვარად შემცირდება. თუ კი და ვთქვათ, სამომავლო პროგნოზის შესახებაც როგორ ესაუბრო, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება მოვლენები? დავიწყებ მეორე შეკითხვით, იმიტომ რომ რაღაცნაირად ალბათ პირველსაც უპასუხებს. პირველ რიგში მე სამწუხაროდ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცვლილებები ემსახურება ვიღაცის კოგნიტურ ინტერესებს. შესაბამისად, ცვლილებები განხორციელდება ძალიან სწრაფად და ის არ იქნება დაყრდნობილი საზოგადოების მონაწილეობაზე და არ იქნება გათვალისწინებული ექსპერტების მოსაზრებები. შესაბამისად, ალბათ ჩვენ მოგვიწევს ძალიან ბევრი დროის დაკარგვა უკვე შემდეგ წლებში იმისთვის, რომ სტრუქტურა გარკვეულწილად მოვიყვანოთ ნორმაში, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მსგავს ფაციფუცში, როგორც უყვართ ჩვენ ჩინოსნებს ლაპარაკი, ძალიან ბევრი დეტალი დარჩება გაურკვეველი და ეს დეტალები ძალიან ხშირად პირდაპირ აისახება მოსახლეობის კეთილდღეობაზე, იქნება შეშის გაცემა თუ წჭისთვის ამოთხრისთვის ნებართვის მიღება. უმრავლესი მადლობა ჩვენთან იყო მანანა ქოჩლაძე, მწვანე ალტერნატივის თავმჯდომარე.